სწრაფად გითხავ, გახსოვს დანა ვაიტის პროექტი Looking for a Fight? თქვენ ყველანი მაშინ UFC-ში მოხვდით. საცილო ისაა, რომ დანა იქ საერთოდ არ ყოფილა თქვენს გამო. ისი კურტისი სანახავად იყო მოსული. თუ არა, შემახსენე მისი სახელი? რუფიოს თოცი, ჯანდაბა, 90-იანების მებრძოლის სახელი ვიტყვი. რა თქვი, რა ჰქვია? რუფიოს თოცი. ძალიან საშიშია. დიუკ რუფუსის პროტეჟე. მაშინ, დანა ვაიტის Looking for a Fight-ზე მუშაობდი. ერთად მოფრინავდით ალასკიდან ნიუ-ჯერსიში, და ამ დროის განმავლობაში ვიცი, რომ შენ უნდა იჩხუბო. მე მას ვეუბნები, ვიცი, რუფიო სანახავად მიდიხარ იქ, მაგრამ იქ ჩემი ბიჭიცაა და ის ნამდვილი პიტბულია. დანა მიცოდა, თუ რა ბრძოლა უნდა ენახა და ყველაზე სასიამოვნო იყო, ეს ნიუ-ჯერსიში მოხდა. არც ისე შოუს, ჩვენი ყველა ხალხი იქ იყო, დასუმცირე ბრძოლას, ანუ მსვლელობდებოდით. როდესაც მას შენი ქიქი დაიჭირა, შემდეგ შენ ტრიალში უტყვა მოუჩდა, ოცნებაც ახდა. სიგიჟია. შესანიშნავია, რომ ეს ამ შოუშია, რადგან ნებისმიერ დროს შეგვიძლია უყუროთ. ამ მომენტს ბევრჯერ აჩვენებენ. შენ UFC-ში მოხვდი. მითხარი, რა იგრძენი ამ დროს? პირველ რიგში, მოდი ყველაფერი ისევ თავიდან დავიწყოთ. ამ ყველაფრის შემდეგ, როდესაც მე ბრძოლა დავიწყე, პირველი პრედებიუტი წავაგე. მაგრამ საბოლოოდ, ჩვენ მაინც მოვიგეთ Ring of Combat-ის ქამარი. ახლა, შენ და დანა მოდიოდით Ring of Combat-ზე, ბრძოლის სანახავად, და მე ვიცი, რომ ეს ბიჭი ჩვენი რეგიონიდან არაა. მილოუკიდან იყო მგონი, ხომ? დიახ, მილოუკიდან იყო. ამ ბიჭის რეკორდი ვნახე. ის დაუმარცხებელი იყო, 8-0-ზე ჰქონდა. ორჯერ ამერიკის ჩემპიონი იყო ჭიდაობაში. ვიცოდი, რომ ჩემ ბრძოლას უყურებდნენ. და თუ მოვიგებდი, დიდი შესაძლებლობები მექნებოდა. მნიშვნელობა არ აქვს, როგორ მოვიგებ. ნებისმიერ შემთხვევაში, UFC-ში მოხვდებოდი, რადგან ამ ბიჭს დავამარცხებდი. ეს დიდი განაცხადი იქნებოდა ჩემი მხრიდან. I know doesn't matter how I win, I will go UFC because I win against this guy. It's gonna be big statements for us. ჩემ თავში ეს ჯერასოდეს მეპარებოდა. ომისთვის მზად ვიყავი. შეიძლება რომ იმ მომენტში ის ჩემზე უკეთესი იყო, მაგრამ ახლა თუ წავიხსენებ, მაშინ ძალიან მოტივირებული ვიყავი. განსაკუთრებით შენ მახსოვხარ, ჩემს კუთხეში. And I was so motivated, pumped out, and especially you, my corner. ჩემი დაბადების დღე იყო. Yeah, დიახ, შენი დაბადების დღე იყო. და ეს ჩემთვის დამატებითი мотиваცია იყო. შემდეგ ეს ყველაფერი მოხდა. მე ამ ბიჭს შევხედე, როგორც იცის, Spinning Back Fist-ი შეუსულე. როდესაც კიდე უნდა დამემატებინა დათქმა, ნახე რომ ის უკვე კათიშვილი იყო. თვალებიდან სიცოცხლე ჩამქრალი ჰქონდა. შემდეგ წამოვდექი, ძალიან ბედნიერი ვიყავი. შენ და მოვედი, ჩაგეხვდი და გითხარი, დაბადების დღეს გილოცავ ძმაო. სიგიჟე იყო. ძალიან ბედნიერი ვიყავი. ყველამ ვიცოდით, რომ ამის შემდეგ UFC-ში ვიჩხუბებდი. მე თქვენ გულს არ მოადგენდი და შენ დაბადების დღეზე შევძელი რომ ჩემით გიამაყათ. უბრალოდ ძალიან ბედნიერი ვიყავი. შენგან ბევრი რამ ვისწავლე. ერთგულება, მეგობრობა, გაფასება და პატივსაცემ. უკვე 12 წელია რაც გიცნობ. და როგორც უკვე აღვნიშნე, ვიცი, თუ $1 million და მეგობრობა შორის არჩევნის გაკეთება მოგიწევს, შენ ყოველთვის მეგობრობას აირჩევ. შენი მენტალიტეტი მომწონს. ვფიქრობ, ყველანი ასეთები უნდა ვიყოთ. ბევრი რამ ვისწავლე შენგან. და ვაგრძელებ იგივეს კეთებას, რასაც ჩვენი გუნდი აკეთებს. და ჩვენი მეგობრობა ის ყოველთვის ძლიერი იქნება. სოდეს დავივიწყებ და ჩემთვის გააკეთე. Friendship is always will be here strong, and I will never forget everything you do
for me and for us and ყოველთვის მადლიერი ვიქნები. I will be always grateful. ბედნიერი ვარ, რომ მეგობრად გეძახი. I'm happy to call ორივე ჩემპიონები ვართ. მნიშვნელობა არ აქვს როგორი იქნება ცხოვრება. ჩვენ ეს შევძელით. ყანაც არ უნდა მოხდეს შემდგომ ბრძოლებში. ჩვენს ყოველთვის ბედნიერები ვიქნებით და ჩემპიონად დავჩებით. What's gonna happen my next fight? We always be former champions and life will change of course. შეიძლება ცხოვრება შეიცვალოს, მაგრამ ჩვენთვის ის ყოველთვის კარგი იქნება, რადგან კარგი ადამიანები ვართ. We always will be good. შენ დიდებული ადამიანი ხარ, მერაბ.